საქართველოს ყივან ახალ შემთხვევებმა 6 ჯერ მოიმატა თუ შარშან ინფექციური დაავადება 17 ადამიანს ქონდა წელს უკვე 7-ამდე შემთხვევა ფიქსირდება. ყივან ახალას გარდა კიდევ რა სეზონური დაავადებები არსებობს და როგორია საზღვაო სეზონის დაწყებისთვის რეკომენდაციები დეტალებზე სასაუბროდ იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორი ივანე ჩხაიძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. დილო მშვიდობის საბატონო ივანე, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში ყივან ახალაზე მინდა რომ დავიწყოთ, რა არის მაჩვენებლების ზრდის მიზეზი და რამდენად საგანგაშო შეიძლება იყოს ეს მონაცემები. ილამშვიდობის, რა თქმა უნდა, 6 ჯერადი ზრდა მნიშვნელოვანი ზრდა არის, თუმცა აქ ერთი ფაქტიც არის გასათვალისწინებელი, გარკვეულად აი ამ მატების შეფასება შესაძლებელია ციფრების გამოყენებით, მაგრამ არც ის უნდა დაგვაუწყდეს, რომ აქ საუბარია დადასტურებულ შემთხვევებზე და გაცილებით მეტია, ალბათ როგორც ჩარშანის ეცელს რეალურად ყივან ახალა შემთხვევების რაოდენობა. ამის უკან პირველ რიგში დგას პანდემიის ზეგავლენა, როდესაც ჩვენ საუბრობთ პანდემიაზე. პანდემიის დროს ის ღონისძიებები, რომელიც იყო გამოყენებული კორონავირუსის წინააღმდეგ, ეფექტური აღმოჩნდა იმ ვირუსებისა და ბაქტერიის წინააღმდეგაც, რომელიც საერთწოთოვანი გზით ვრცელდებოდა. ძალიან შემცირდა გრიპის, ძალიან შემცირდა სხვა რესპირაციული ვირუსების და ძალიან შემცირდა ყივან ახალას რაოდენობაც, იმიტომ რომ ნიღბისტარება, იზოლირება, დისტანცირება, ყველაფერი ეს ზეგავლენას ახდენდა ინფექციების გავრცელებაზეც. შეზღუდვების მოხსნამ, რა თქმა უნდა, განაპირობა ამ ტიპის ინფექციების მატება. მაგრამ აქ მეორე ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი. პანდემიის დროს ძალიან შემცირდა იმუნიზაციით მოცვის მაჩვენებელი. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ვაქცინების ეფექტურობაზე, ვაქცინა ეფექტურია მაშინ, როდესაც მოსახლეობის მისი ასაკისთვის სპეციფიური მოსახლეობის მოცვის რაოდენობა არაუმცირეს 95%-ია. ჩვენ ძალიან კარგი მაჩვენებელი ვქონდა პრე-პანდემიურ წელს, მაგალითად წითელას პირველი აცრით ერთი წლის ბავშვთა მოსახლეობის მოცვის მაჩვენებელი 100% იყო, ერთ-ერთი საუკეთესო ევროპაში. თუმცა პანდემიამ განაპირობა მაჩვენებლის შემცირება და 2-3%-იანი შემცირებაც კი შეიძლება აისახოს დაავადებათა რიცხვის მატებაზე. ესე მოხდა ყივან ახალა შემთხვევაშიც, შემცირდა ყივან ახალა მოცვის მაჩვენებელი, ვაქცინით მოცვის მაჩვენებელი, ამას განაპირობა შემთხვევების მატება. რამდენად რთულად მიმდინარეობს ეს შემთხვევები? ყივან ახალა შემთხვევების სირთულე პირველ რიგში განაპირობებულია ბავშვის ასაკით. წლამდე ასაკის ბავშვებში შესაძლებელია ყივან ახალა სერიოზული გართულებები მიმდინარეობდეს. პირველ რიგში ჩვენ ფედოლობაში გვაქვს ფილტვების ანთება. ყივან ახალა არ გახდა მხოლოდ ხმელით მიმდინარე დაავადება, გარკვეულ ასაკობრივ ჯგუფში, გარკვეულ ის ჯგუფებში მას შეიძლება მძიმე მიმდინარეობა და გარდაცვალების შემთხვევების გამოიწვიოს. ამიტომ ცირი ასაკის ბავშვებში ძალიან დიდია გართულებებით მიმდინარე ყივან ახალას ალბათობა და საავადმყოფოში მოხვედრის და ფილტვის ანთების თვალსაზრისით ეს ერთ-ერთი ყველაზე მძიმე გართულება, რამაც შეიძლება ფატალური შედეგიც გამოიწვიოს. რა არის მთავარი რეკომენდაციები, რაც ამ მიმართულებით შეიძლება თრომ მშობლებს და მოსახლეობას გაუზიაროთ? ორი ციკლით ვიტყვი, როდის შეიძლება მშობელმა ეჭვი მიიტანოს ყივან ახალას არსებობაზე, ვინაიდან აქ დროული ჩარევა და დროული ფარმაკოთერაპია არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყივან ახალასთვის ტიპიურია დაავადების დაწყებიდან 2 კვირის შემდეგ მუდმივად ხველის მატებასთან ერთად 2 კვირის შემდეგ ხველა იღებს ესეთ შეტევით ხასიათს. შეტევითი ხველა დამახასიათებელი მხოლოდ ყივან ახალასთვის ტიპიური ყივილის მსგავსი ხმიანობით და შეტევის დასრულება ღებინებით. და ეს სამი ნიშანი დაავადების დაწყებიდან დასრულია 2 კვირა, ყველას აქვს შეტევითი ხასიათი და ყივილის მსგავსი ხმიანობა ახლავს და ღებინება სავსებით საკმარისია იმისათვის, რომ ლაბორატორიული დადასტურების გარეშე ეჭვი მიიტანოთ ყივან ახალას არსებობას. აი სწორედ აი ამ დროს, როდესაც უკვე ყივან ახალას დიაგნოზი ნათელია, აუცილებელი ექიმის ჩართვა, ვინაიდან აქ გვაქვს ჩვენ შესაძლებლობა ვიმოქმედოთ ყივან ახალას გამომწვევზე, დავუნიშნოთ ერთ-ერთი პრეპარატი აზიტრომიცინია, მიღებული ჩვენ მსოფლიოში როგორც პირველი არჩევანის პრეპარატი, და ამ პრეპარატს აქვს შესაძლებლობა გართულებისაგან დაიცვას ბავშვი და შეამციროს ყივან ახალას გავრცელების ალბათობა. ეს პრეპარატი არამცირებს ხველის ინტენსივობას, არამცირებს ხველის ხანგრძლივობას, მაგრამ გართულებისაგან დაცვის ძალიან მაღალი შესაძლებლობა აქვს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, როგორც კი თქვენ ეჭმიდათ ყივან ახალას დიაგნოზზე, აუცილებლად უნდა შეატყობინოთ ეს ოჯახის ექიმს, პედიატრს, ბავშვთა ინფექციურ დაავადებათა სპეციალისტს და ის ჩართავს
მკურნალობაში ამ პრეპარატს, რომელიც იქნება მაღალი ეფექტური გართულებისაგან თავის დაცვის თვალსაზრისით. გარდა ყივანახველისა, კიდევ რა ტიპის სეზონური ვირუსები ცირკულირებს ამ დროისთვის? ერთი გამოსვლა. Да, ხომ არ არის კიდევ მატება სხვა ვირუსების შემთხვევაში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით? იახ, არის მატება და ეს ეხება გრიპის ვირუსს. როდესაც ჩვენ პრეპანდემიური წლებზე ვსაუბრობთ, აი ამ პერიოდში, ივნისის პერიოდში, ზაფხულის პერიოდში, როგორც წესი გრიპი ქვეყანაში არ ცირკულირებდა. ეხლა გვაქვს სრულიად განსხვავებული მდგომარეობა, ძალიან გახანგრძლივდა გრიპის სეზონი და როგორც მაისის მიმდინარეობისას, ისე ივნისის პირველი კვირის მანძილზე ქვეყანაში გრიპის შემთხვევები ფიქსირდება. თუ გადავხედავ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მონაცემებს, ლაბორატორიულად დადასტურებულ შემთხვევებს შორის 16% არის გრიპი, ძალიან მაღალი მაჩვენებელი. აქედან 14% B ტიპის გრიპის ვირუსია, 2% A ტიპის გრიპის ვირუსი, რაც გამოიმეორებს სრულიად უჩვეულოა ივნისის პერიოდისათვის. ამიტომ გრიპის სეზონის გახანგრძლივება ერთ-ერთი თავისებურება 2024 წლის გრიპის გარდა ყველაზე მეტად აქტიური. სხვა წლებში რამდენი იყო ხოლმე პროცენტული მაჩვენებელი, ბატონო ივანე? ზამთრის პიკის პერიოდში ეს მაჩვენებელი 30%-ზეც მეტი იყო. მაგრამ კვეთრი შემცირება არ ყოფილა აღნიშნული, ეს არის მთავარი. წესით, როდესაც ამინდი იცვლება, როდესაც უფრო მეტი ბავშვი არის ეზოში, როდესაც მეტი ბავშვი არის ჰაერზე, გრიპის შემთხვევები თანდათან უნდა შემცირდეს და ივნისისთვის ყოველ შემთხვევაში უნდა გახდეს. აი ეს შემცირება არ დაფიქსირებულა და მაინც რჩება 16%, ითვლება ძალიან მაღალ მაჩვენებლად და ამიტომ თვითონ გრიპის სეზონის გახანგრძლივება ერთ-ერთი გამორჩეული თავისებურება 2024 წლის სეზონში. რომელიც ასევე გართულებული შემთხვევებია თუ ამ ნაწილში არ გვაქვს ირთულები, ან რა ასაკობრივ ჯგუფშია უფრო მეტად? უფრო მეტად 5 ლანდი ასაკობრივ ჯგუფში შეიძლება გრიპის გართულებით. და სწორედ ეს არის ერთ-ერთი რისკი ჯგუფი, როდესაც ჩვენ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციაზე ვსაუბრობ. 5 წლამდე ასაკის ბავშვები, განსაკუთრებით პირველი 2 წლის ასაკის ბავშვი არის მაღალი რისკის ქვეშ. აი ამ ასაკობრივ ჯგუფში გრიპი მიმდინარეობს. პოტენციურად შეიძლება მიმდინარეობდეს ისეთი გართულებით, ყველაზე ხშირი ეს არის ფილტვების ანთება, მას შეიძლება თავის ტვინის დაზიანებაც გამოიწვიოს, გულის დაზიანებაც გამოიწვიოს. აი ამ გართულებების რისკი მაღალია მცირე ასაკის ჯგუფში, ასე რომ გრიპი არ მიეკუთვნება იმ დაავადების კატეგორიას, სადაც ჩვენ არ ველოდებით გართულებებს. ამიტომ საავადმყოფოებში მიმართვიანობის შენარჩუნება, მაღალი მიმართვიანობის შენარჩუნება სასუნთქი სისტემის დაავადებებს სწორედ გრიპის გამო არის, ვინაიდან რინოვირუსი, რომელიც დღეს უფრო მეტად ფიქსირდება, არ წარმოადგენს იმ დაავადებას, რომლის დროს ჰოსპიტალიზაცია აუცილებელია. მაგრამ გრიპის შემთხვევაში სამწუხაროდ ეს ერთ-ერთი მისი თამდევია დაავადების მიმდინარეობის სიმძიმიდან გამომდინარე. კოვიდის შემთხვევები რამდენად ფიქსირდება? 2%-ია ბოლო მონაცემებით, კალენდარული წლის 22 კვირა 2%-ია დადასტურებული შემთხვევების შორის კორონავირუსი, რაც იმას ნიშნავს, რომ კორონავირუსი არსად არ გამქრალა. ჩვენ ქონდა 5-6 კვირიანი პერიოდი აპრილის ბოლოს მაისის შუარიცხვებამდე, როდესაც კორონავირუსი არ დადასტურდა ლაბორატორიულად და თქონდეს ანიშნავს, რომ კორონავირუსი არის. ხოდ არ დადასტურდა, ამიტომ შეიძლება აი ამ პერიოდის განმავლობაში იყო შედარებით მცირე რაოდენობით, მაგრამ ბოლო 2-3 კვირის განმავლობაში მუდმივად ფიქსირდება 2%, მაგრამ ეს მაინც ნიშნავს, რომ კორონავირუსი ჯერჯერობით ისევ ცირკულირებს. კი ბატონო, და პრინციპში საზღვაო სეზონი იწყება ნელა, ამ ნაწილში რა რჩევებს მისცემდით მაყურებლებს? ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული ზეგავლენის ფაქტი კორონავირუსის პანდემიის დროს ბავშვების ჯანმრთელობაზე, რაც გამოწვეული იყო ფიზიკური აქტივობის მკვეთრად შეზღუდვით. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ჩვენი პატარა ბავშვების სკოლის შევახსენ, რომ ზაფხულის პერიოდი უნდა იყოს აქტიური დასვენების პერიოდი ბავშვებისთვის. ფიზიკური აქტივობა, ინტენსიური ფიზიკური აქტივობა, სურვა, ფეხბურთის თამაში და ასე შემდეგ უნდა იყოს ერთ-ერთი თანმდევი დასვენებისა. ეს არ უნდა იყოს პასიური დასვენება და პირიქით ახლა ეს პერიოდი უნდა იყოს გამოყენებული, მაქსიმალურად გამოყენებული ფიზიკური აქტივობისთვის. ყველაზე მეტი საფრთხე ზაფხულის განმავლობაში უნდა მზის ხილების ზემოქმედება, ამიტომ 11 და საღამოს 5 საათი ამდე ბავშვის ყოფნა პირდაპირ მზის ხილების ზემოქმედების ქვეშ არ არის სასურველი და კატეგორიულად არ არის სასურველი ბავშვის გაყვანა მზეზე დამცავი კრემის გარეშე. მზისაგან დამცავი კრემი უნდა იყოს ერთ-ერთი აუცილებელი ატრიბუტი ზაფხულის განმავლობაში დასვენების და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ხშირად ეცადეთ, რომ დაბანოთ ბავშვს ხელი, გარეცხეთ პროდუქტები, ეს იქნება ხილი თუ ბოსტნეული და ესეც ერთ-ერთი აუცილებელი პირობა უსაფრთხო ზაფხულისთვის.
Madana Ivane, madlobat tkveni droistvis da ganakhlebuli informatsiistvis Ivane Chaidzeyashvili sakhalobis bavshta tsentraluri saavadmqopo samedicino direktori pasxobda sakmiani dilis kitkhob.